მოდით ვისწავლოთ როგორ შევინახოთ ჩვენი Scratch-ის პროექტი და შემდეგ როგორ შემოვიტანოთ იგი. მოძებნოთ Scratch-ი. ხოლო Scratch-ს წერთ ესე Google-ში. შევდივართ. ვაჭერთ Creates. და შევქმნათ რაიმე პროექტი. Მაგალითისთვის აი ესეთი რაღაც ავაწყოთ, ხო? აი ესეთი რაღაც. ეხლა თქვა გვინდა ამის შენახვა. ესე იგი, ამისათვის ვაჭერთ file save to your computer. აი აქ ზევით მარჯვენა მხარეს დავინახეთ, რომ გამოჩნდა სპეციალური ნიშანი, რომელიც გვაჩვენებს, რომ პროექტი არის შენახული. აი აქ საქაღალდეს უნდა დავაჭიროთ. და გაიხსნება დაუნლოადების ფოლდერი, სადაც არის შენახული ჩვენი პროექტი. აი ახლა ეს ფოლდერი რო კიდევ ერთხელ ნახოთ ზუსტად სად არის, ახლიდან აი აქედან შევალ. This PC და downloads. აი როგორც ხედავთ, აქ არის ეს ფოლდერი ნაჩვენები, ანუ საქაღალდე და ასევე აქ არის ნაჩვენები. იგივეა, მინდა აი აქედან შევალ, აქაც იგივეს მაჩვენებს. მინდა აი აქედან შევალ downloads-დან და აქაც იგივეს მაჩვენებს. შემდეგ ვაჭერთ mouse-ზე მარჯვენა ღილაკს და გამოდის კონტექსტური მენიუ. აქ ვირჩევთ renames, რათა შევცვალოთ პროექტ სახელი. მაგალითად დავარქვათ catwalking, ანუ კატის სიარული, ხო? ვაჭერთ სარიალ ადგილებს და ხედავთ, რომ სახელი შეიცვალა. ეხლა ეს ისევ არის დაუნლოადების ფოლდერში. ანუ ჩვენ გვინდა, რომ გადავიტანოთ ჩვენს მიერ შექმნილს საქაღალდეში, რომელიც იქნება D-ზე მოთავსებული, რადგან არ წაიშალოს. თუ დაუნლოადში დავტოვებთ, შესაძლებელია, რომ რომელიმე სხვა მოსწავლემ წაშალოს ეს პროექტი. ამიტომ აქ დატოება არ არის უსაფრთხო. ასე რომ აუცილებლად D-ზე უნდა გადავიტანოთ. ეხლა როგორ გადავიტანოთ დაუნლოადებიდან გაკეთებული პროექტი D-ზე, ხო? D-ზე შევდივართ. მარჯვენა ღილაკს ვაჭერთ, აქ ხედავთ, რომ საქაღალდეებია გახსნილი. ეხლა აქ უნდა დავამატოთ ჩვენი საქაღალდე. ვაჭერთ news და აგერ ხედავთ folder, ანუ საქაღალდე. აქ ვაწერთ ჩვენს სახელ და გვარს. მაგალითად ესე, გიგელაშვილი. და ეხლა გვინდა, რომ გადმოვიტანოთ აი ამ საქაღალდეში ჩვენი პროექტი, ხო? ამისთვის შევიდეთ საქაღალდეში და შევქმნათ კიდევ ერთი ფოლდერი, რათა უფრო თვალსაჩინო იყოს. ამას უკვე აქედან ინგლისურს ავირჩევ და დავარქმევ Scratch-ს. ან შეიძლება ესე დავარქოთ Scratch files. და ეს დაუნლოადი უნდა დავაკოპიროთ, ეს ჩვენი პროექტი, ანუ მარჯვენას დავაჭერ, კოპი. ეს აღარ გვჭირდება, ეს პანჯარა შეგვიძლიათ ესე ჩავკეცოთ. და აი აქ უკვე D-ზე კიდევ ერთხელ რო გავიმეორებთ, როგორ შევდივართ, ესე იგი, ანუ this PC D, აქ ხდება ჩვენ მიერ შექმნილი საქაღალდე და Scratch-ის საქაღალდე. შევდივართ და მარჯვენა ღილაკს ვაჭერთ mouse-ზე სარიელ ადგილას და აი აქ ვირჩევთ paste, ანუ გადმოწერა. ის დაკოპირებული ფაილი გადმოვა აქ. აი ესე catwalking, ხო? გვაქვს უკვე ამ საქაღალდეში. ამას ვთიშავთ, შევდივართ download-ში. აქედან შეგვიძლია შესვლა, ასევე შეგვიძლია აი აქედან download-ს და აქედან, ხო? და აქ უკვე შეგვიძლია ეს წავშალოთ.
ეხლა როგორ შემოვიტანოთ ჩვენს მიერ შექმნილი პროექტი? გავთიშოთ. და თქვათ ახლიდან ვრთავთ, ხო? ესე შევარჩევთ. აი აქ scratch-ი. კომის გარეშე უბრალოდ scratch-ს ჩავწერ. პირველივე ლინკს, რომელსაც გვიჩვენებს, მას დავაჭერთ. შევალთ create-ში. და file load from your computer. ანუ ჩვენი კომპიუტერიდან პროექტის ჩატვირთვა. დავაჭერთ. ეხლა აქ უნდა ვიპოვოთ ჩვენს მიერ შენახული პროექტი. ამისთვის ესე იგი D-ზე გადავალთ, აი აქ ვეძებთ, ხო, სად არის? გადავიდეთ D-ზე. აი აქ ხედავთ, საქაღალდეს, scratch files, catwalking და ვაჭერთ ქვევით opens. აი როგორც ხედავთ, შემოვიდა ჩვენი პროექტი. Sous les sirops.